ჩვენი პირველი სტუმარი გადაცემის ამ ნაწილში იქნება მურმან დუმბაძე, პარლამენტის ყოფილი დეპუტატი, პოლიტიკოსი. ის იყო ამ აქციის ერთ-ერთი მონაწილე, აქციაზე იღებდა დღეს მონაწილეობას. მასთან ერთად ვისაუბრებს სწორედ ამ თემაზე, ტაქტიკაზე და მოლოდინებზე ამ ტაქტიკის შემდეგ. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო მურმან, დიდი მადლობა, რომ გვითმობთ დროს. გამარჯობათ, მოგესალმებით. ბატონ მურმან, პირველში როგორ ფიქრობთ, რამდენად საკმარისია ეს დისკომფორტი, ან რა ტიპის დისკომფორტი ექნება ოცნებას ადმინისტრაციულ შენობებთან აქციებით, აი იმ სურათით, რასაც ვხედავთ ამ დღეების განმავლობაში, ეს შეიძლება თუ არა ერთგვარად თქვენთვის მიჩნეული იყოს, როგორც დამაკმაყოფილებელი ან საკმარისი შედეგი ამ ეტაპზე? ეხლა მე მგონია, რომ ოდნავ დაგვიანებულიც კია, მაგრამ არა უშავს. Tavari am rămas mocmedebebi David Sret, Vitareba are urtulesi. Aca, laparaki arari, ragat se rosahem zipo, ragat se adamieni supleba sa argue, romeli zvunebri, a tavi stau admișelovani, iar am azi sakartul zvokala keba hmamo igon. Ac, laparaki are pirdabri coclat, pirdabri ghiat, sajarot, oficialul, sahem zipo structure, mi si pirveli politicuri pirebi, pirdabri amboberon, bihel sa akașuli cihesim da mokula. Te sari, gadați cotilat mi debuli, mi dorom, arsevoz oficial. Ori dascunebi, arsebeu, să se ducă britanelebis, germanelebis, americelebis, cartvelie, chimebis, zalea magali, sa medicinu, a se ducă mecnierebis, dascuna, romesadamian, e când de bareba, sa strapot gadakmanas, mesame sahamcipoși, im sahamcipoși, sada ceileba, curnalobis, gagzeleba, da, misi si soțhle zgadarcina. Adamian, si soțhle zia la paraki, araris, martu, mesame prezidențe la paraki, araris, kvar sahalze, Mihail Sahakashvili de la paraki, mesame la paraki, ari, adamian, si soțhle zia, romesat, im adamian, სიცოცხლეზე, რომელმაც მნიშვნელოვანი წლი შეიტანა ამ ქვეყნის განვითარებაში და ადამიანი, რომელმაც პრაქტიკულად უზრუნველყო ის, რომ ხომ ხედავთ უკვე 10 წელია, უკვე მე-11 წელია ისინი ხელისუფლებაში, ძველი ხელისუფლება ხელისუფლებაში აღარ არის და ახალი ხელისუფლება მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ძალიან გახარებული ვართო, პირდაპირ ამბობს კობახიძე, რომ რუსეთი აღწევს წარმატებას, ასე ვთქვათ, ოპერატიულ წარმატებებს რაღაც მიმდინარე მოვლენების დროს. გესმის, აი ამ დონეზე მივედით. ამიტომ ჩვენ ძალიან ყარათ დავიდგეთ. დღეს ხელმაჩაურში აქცია იყოს სხვა ქალაქებშიც იყო. მე მიმა ერთი წუთი. აუცილებელია იქნება, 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 მაგრამ რამდენ ეფექტიანია ტაქტიკა? შეუძლებელია. შეუძლებელია, ჩემო თამარ. Შეუძლებელია თამარ, მოქმედებას შედეგი არ მოყვეს. Არ შეიძლება. შეუძლებელია, თქვენ ვერცეთ მოქმედებას ვერ დაასახელებთ ისე, რომ შედეგი არ დადგეს. შედეგი დადგება, აუცილებლად დადგება. ასე მეკითხებოდნენ ჟურნალისტები ძალიან ძველი ხელისუფლების დროს, აბაშიძის ხელისუფლების დროს, შევარდნაძის ხელისუფლების დროს, თუნდაც მიშა სააკაშვილის ხელისუფლების დროს. არ უნდა გაჩერდე, არ უნდა შეჩერდე, არ უნდა წამოიღალო, არ უნდა დაღალოს აღმართმა. არის აღმართს მწვერვალი მოყვება და მე დაშვებაც იქნება და მე გავაკდება. ეს უნდა გვესმოდეს საქართველოს მოქალაქეების ასაშენებელი. ეს ქვეყანა ჩვენია, ჩვენი თითეული მოქალაქისა. და დღეს, როცა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის ამ ტერიტორიაზე მიტინგი გავმართე, ზურგით მოუბრუნდი, ბოდიში მოუხადე იმ მოქალაქეებს, ვინც მოსული იყვნენ, ასე ვთქვათ, მიტინგზე. შემტრიალდი და ველაპარაკე უამრავი რაოდენობა პოლიციელი იყო თავმოყრილი. პოლიციელს ველაპარაკე, მიმართე ასე ვთქვათ საჯარო მოხელეებს, რომლებიც მუნიციპალ და მიმართე ის, რომ მიხეილ სააკაშვილის მკვლელობაში მარტო ბიძინა ივანიშვილი კი არ არის დამნაშავე, მიხეილ სააკაშვილის მკვლელობაში მარტო ოფიციალური სტრუქტურები, სახელმწიფო სტრუქტურები კი არ არის დამნაშავე, თითეული საქართველოს მოქალაქე, თითეული პოლიციელი, თითეული საჯარო მოხელე, თითეული ადამიანი, ვინც ალაიკებს, ვინც გაჩუმებულია ისიც კი მონაწილეობს ამ თანამკვლელობაში, იმიტომ რომ ჩვენ ამის გამოცდილება გვაქვს, ქართველებს ხომ ეს გამოცდილება გვაქვს, უბრალოდ 30 წლის წინ იგივე მოგვივიდა და იგივე გავაკეთე. ჩვენო უფრო აქტიურები ვყოფილიყავით, ჩვენო უფრო მეტად გვეფიქრაო, ჩვენო უფრო მეტი მოქმედება გაგვეკეთებია, უფრო მეტად დავლილიყავით, უფრო მეტი წინააღმდეგობა გაგვეწია, ხომ შესაძლებელია გადავარჩენდით საქართველოს პირველ პრეზიდენტს და ჩვენ და უფრო მეტ წინააღმდეგობას ახსენებთ და ხას უსვამთ აუცილებლობას კიდევ უფრო დიდი პროტესტის. თქვენ გესმით, რომ ხელისუფლება აპელირებს ყოველთვის რიცხოვნობაზე აქციის. რა არის მიზეზი, რომ ეს აქციები თუნდაც ადგილობრივ არ არის მრავალრიცხოვანი? ამას ის ძალას იკრებს, რა რეალობას თვალი გაუსწოროთ, რომ მეტი შეიძლება აღარც გამოვიდეს? აი თქვენ სათხედავთ მიზეზებს ამის?
Ehla, sa, roca, ricovno baze, mela parakebian, ehla, amași, pirda, pirda, eu nebit rovar experti, ehla, amași, ceva, gibrebi, nebit smier politicos, nebit smier, nebit smier jurnalist, romelic, am șegit, pas dam visuab, si mitoro, ak pasuhi, zalian, zalian, strafat mac, 8 milioane, ca ți-ți horum, sa cartul ăși da, cu engi datro, 8 milioane, iar certi, și mi-i roce, asi aric neba, ar fi culis cum e, 8 milioane, ik neba, ak, raude, nu vas nu dat plit, ce mă tamar, raude, nu vas nu dat plit, ak dau polot azri, ak dau tvalot idee, ak dau tvalot peliguli, ak dau tvalot principevi, politikosi, mokalake principevi zgareșe, čvela arșeve guebit monobas, amazie la paraki. Ata normal, mi-a cuit cuis heli supleba. Vizina Ivani Shvili, hoarci. Roca maștabi aris bravo ricovani, čuen jurnalist abia cuit heli supleba. Gasagebia, gasagebia, ikneba es maștabebi, ikneba, ase vizgebdit, ase izgeboda, kvela heli supleba, še izvala, sakartveloși, es valdebuleba, movale obacada valdebuleba, skučaši goma. Roca, Sakartvelos premier, ministri, Ukraina, Rusetis imperialisturi, omis dacchemis, meore dges, gamodis ta ambobstrom, Ukraina, zdiaragi, arunda miatodus, ta es Ukraina, Ruseta, arunda damarskhtes, ta dges, keubneba, kobachidze, oficial vratrom, rogor gahare bulivar, rom, asem tukat, garkoeu, lokaci urcarbatebe, psachcev, z Ruseti, ta amas es siharuli, dguamstrom, Sakartvelos, bokalakis, valdebuleba, cada, movale obacrom, kamovides kuchashi, regimebis, damarskheba, arkhteba, biule Mitu metes rom, mim dinare heli supleba araghiareps biuletenit marts. Me batu midan gertvebit aes magalit khshirat mogo. Ado normalno archevnebs gzad arganikhilot amasam bob tarch. Archevnebs arganikhilot. Ara meki ganvikhilav. Meki ganvikhilav. Me ara ara tamar magas arba meki ganvikhilav. Sakartvelos mokalakhebis absoluturi umravlesoba ganikhilavs, magra mas arganikhilavs ase vtkvat Bidzina Ivanishvili. 2021 tslis tvit martvelobis archevnebshi batumma moigo isev rogorc bevrma sva kvalakma. Magram Batumze getqvit 35 წევრიანი საკრებულო აქალაკ ბათუმში ამ 35 წევრიდან ჩვენ 19 კაცი გავიყვანეთ ასე ვთქვათ ოპოზიციამ საერთო შეთანხმებით საერთო ოპოზიციური ძალით გავიყვანეთ ხოლო 16 შევიდა ქართული ოცნებით და დღეს ბათუმის მთავრობას ვინ წარმოადგენს ისევ ქართული ოცნება იმიტომ რომ ნუგზარ ფუტკარაძე მოკლეს როგორც მაჟორიტარი რომელმაც ძალიან ბევრი ბრძოლა რეჟიმის დროს მაჟორიტარული ოლქის მოგება ეს საკმაოდ რთულია ახლა პროცესი სადამდე უნდა მივიდეს წარმოვიდგენია ის, რომ ბრძოლა უნდა გავაგრძელოთ ისევ როგორც გააკეთა ეს ნუგზარ ფუტკარაძემ, გაუკეთებია ბევრ სხვას. ბრძოლა უნდა გაგრძელდეს ქუჩიდანაც, პარლამენტიდანაც, საკრებულოებიდანაც, ყველგან, ჩვენს დათესავებს, ჩვენს ახლობლებს, შინაურს, გარეულს, ძალიან ბევრი უნდა ველაპარაკოთ, რომ რუსული რეჟიმის დამარცხება, ასე ვთქვათ, მარტო სამიკროფონო ლაპარაკის დრო არ არის. აი, ბრძოლა პარლამენტიდან უნდა გაგრძელდეს, როცა თქვით, არის პრობლემა და არის თუ არა დამაბნეველი ამ მრჩევლისთვის, ვთქვათ. Ესეც რომ პარლამენტიდან გამოვალთ, მაგრამ მანდატზე არ ვიტყვით უარს. Ანუ თქვენ საპარლამენტო ბრძოლას ემხრობით, გამოსვლას თუ როგორ ესეც გითხარით რაღაც ბუნდოვანი დარჩა და არის თუ არა ეს დამაბნეველი. ძალიან კარგია რომ ეს შეკითხვა ეს შეკითხვა მომეცი ძალიან კარგია და უნდა გითხრათ რომ განსაკუთრებით 2020 წელს როცა პარლამენტში შევდიოდი ჩვენი ჯგუფი დიდი 60-კაციანი ოპოზიციური პარტია მე ჩვენ ჯგუფს ვამბობ ყველა პოლიტიკური პარტია რომელიც ქართული ოცნება არ არის და მე მჯერავს რომ ისინი არ არის ქართული ოცნება მაშინ ჩემი აზრი იყო რომ არ შევიდეთ და მივატოვოთ მარტო მაგრამ იყო ძალიან დიდი არგუმენტი ასე ვთქვათ დასავლეთის საპირწონე იმიტომ რომ ჩვენი პარტიერები ამას არ მოგვიწოლებდნენ მაგრამ ის რა 2021-ში მოხდა ის თვითმართველობის არჩევნების დროს როცა ყველა დიდი ქალაქი და მნიშვნელოვანი რეგიონები მოიგეთ და არ დაგვითვეს. ზოგი მოკლეს, ზოგი დააშანტაჟეს, ზოგი მოისყიდეს, ზოგი გააგდეს, ზოგი უცხოეთში გადაიხვეწა. ბათუმის ფრაქციის თავმჯდომარე, ოპოზიციური პარტიის ფრაქციის თავმჯდომარე საერთოდ წავიდა უცხოეთში მექსიკის გავლით. გესმით რა დონეზე ვართ მისული. ამიტომ მიმაჩნია რომ აქაც სანამ ვართ პარლამენტში ძალიან მაგრა უნდა ვიბრძოლოთ ამას კარგად აკეთებენ, მაგრამ ჩემი მაშინდელი აზრით დღეს უფრო მიღმა მოვდება და მგონია რომ სწორად ვიქცევი, მგონია რომ ჩვენ არა მარტო ასე ვთქვათ ბოიკოტი უნდა გამოუცხადოთ საქართველოს პარლამენტს, არამედ პირდაპირ მანდატები უნდა დავტოვოთ საკრებულოებშიც და მანდატები უნდა დავტოვოთ საქართველოს პარლამენტში და გავაგრძელოთ ბრძოლა იმისათვის რომ საქართველოში პუტინის ფილიალი ხელისუფლება ბიძინა ივანიშვილის სახით დამარცხდეთ. მოვითხოვოთ მიხეილ სააკაშვილის თავისუფლება, მოვითხოვოთ ის რომ არავით არ შემთხვევაში ჩვენ საბჭოეთის აღდგენა საქართველოში არ დაუშვეთ და მოვითხოვოთ ამასთან
ერთად ბულებრივია ვადამდელი არჩევნები, იმიტომ რომ ჩვენ ცნობთ ბიულეტებს, ცნობთ საარჩევნო ყუთს და ცნობთ საქართველოს. Წუხა რომ არ გვაქვს დისკუსიის გაგრძელების, რომ რამდენად რეალისტურია ეს და აქვე ვიტყვი კიდევ ერთხელ რომ პარტიაში ამ თემაზე არ არის ერთცულოვნება ჯერჯერობით მანდატების დატოვების და პარლამენტის მთლიანად დატოვებასთან დაკავშირებით. Გვექნება კიდევ საშუალება სხვა ეთერში საუბრის. Მადლობა მურმან დუმბაძე.